ექსკლუზიური შეთავაზება დიდი კომერციული პროექტის მსურველებისთვის. აეროპორტის ტრასასთან, East Point-ის მოპირდაპირე მხარეს, ქიზიყისა და პოლიციის ქუჩების კუთხეში იყიდება 1 ჰექტარი არასასოფლო სამეურნეო სტატუსის მიწის ნაკვეთი. ნაკვეთს აქვს ასფალტირებული მისასვლელი გზა და ადგილზე ხელმისაწვდომია ყველა კომუნიკაცია. ლოკაციის გარშემო განთავსებულია მრავალი კომერციული და სამრეწველო ობიექტი, სასაწყობე ბაზა და სახელმწიფო დაწესებულება. ნაკვეთი მდებარეობს სამრეწველო ზონა 1-ში. ტერიტორიაზე არ არის შენობა-ნაგებობები, ხოლო განაშენიანების რეგულირების გეგმის გეირგეს მომზადება დასკვნით ეტაპზეა, რომლის დამტკიცების შემდეგ ტერიტორია შეიძლება გამოყენებულ იქნას სხვადასხვა კომერციული მიმართულებისთვის, სასაწყობე მეურნეობა, ლოჯისტიკური ცენტრი, საწარმო და სხვა ბიზნეს პროექტები. თუ ეძებთ სწორ ადგილს დიდი კომერციული პროექტისთვის, ეს შეთავაზება ერთ-ერთი საუკეთესოა. დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.